მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ ვიტამინების დეფიციტი იწვევს თუ არა წონაში მატებას. ანუ როცა ადამიანი ჭარბწონიანია, ხშირად არის მოსაზრება, რომ ამ ადამიანს აქვს ვიტამინების დეფიციტი და ამის გამოა ჭარბწონიანი. განვიხილოთ, რამდენად სიმართლეა ეს. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ რაღაც კორელაცია ნამდვილად არსებობს, მაგრამ იმის თქმა პირდაპირ ვიტამინების დეფიციტი წონაში მატებას იწვევს არ არის სწორი, თუმცა აი ახლა ეს კორელაცია ვთქვათ რა არის. მაგალითად, ვიტამინი D ჭარბწონიანების უმეტესობა ადამიანში, ანუ 94%-ით მეტ ადამიანში იყო D ვიტამინის დეფიციტი. ანუ D ვიტამინის დეფიციტი დაახლოებით 94%-ით მეტად იყო ასოცირებული ჭარბწონასთან, როცა მეტაანალიზები ჩატარდა. ანუ ეს კორელაცია ნამდვილია. ახლა მეორე მხრივ, ადამიანები ნაწილი ადამიანების იღებდა D ვიტამინს, ნაწილი იღებდა პლაცებოს, ანუ წყალს, არაფერს. და დააკვირდნენ 12 თვის განმავლობაში აი იმ ჯგუფში, რომელიც D ვიტამინს იღებდა, წონაში კლება იყო დაახლოებით 1.5 კილო. ანუ ეს არ არის, რა თქმა უნდა, დიდი წონაში კლება, მაგრამ მკვეთრად მიუთითებს იმ კორელაციაზე, რომელიც არსებობს, ვთქვათ, D ვიტამინის დეფიციტს და D ვიტამინის მიღებას და წონას შორის. ანუ D ვიტამინის დეფიციტი ასოცირებულია ჭარბ წონასთან, D ვიტამინის მიღება გამოიწვია წონაში კლება. D ვიტამინის ნაკლებობა აქვს პოპულაციის დაახლოებით 30%, ანუ საკმაოდ დიდი მაჩვენებელია ეს და ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი წილი უჭირავს რეალურად ადამიანის წონის ფორმირებაში, იმიტომ რომ გავრცელებულია D ვიტამინის დეფიციტი. ახლა ვთქვათ, როგორ აკეთებს D ვიტამინი რა კავშირშია წონაში კლებასთან. ერთი არის, რომ ინსულინ რეზისტენტობაზე მოქმედებს D ვიტამინი, როცა D ვიტამინის ნაკლებობა, ინსულინ რეზისტენტობა უფრო ძლიერია. ინსულინ რეზისტენტობა როცა არის, ნიშნავს, რომ გლუკოზა სისხლში მაღალია, ეს ნიშნავს, რომ მეტი გლუკოზა გარდაიქმნება ცხიმად, იმის ნაცვლად, რომ დაიწვას და ადამიანი იმატებს წონაში. მეორე მექანიზმი არის, რომ D ვიტამინის რეცეპტორები პირდაპირ არის ცხიმოვან ქსოვილზე და როცა D ვიტამინის ნაკლებობა, ცხიმოვანი ქსოვილი უფრო მრავლდება, ანუ ადამიანი იმატებს წონაში. მესამე არის, რომ D ვიტამინი მოქმედებს ჩვენ სეროტონინის დონეზე, ტვინში სეროტონინის დონეზე და სეროტონინი კარგად ყოფნაზე და ასე მადის დათრგუნვას იწვევს. და როცა მაგალითად D ვიტამინის დეფიციტია, ადამიანს ნაკლები სეროტონინი აქვს და მეტად უნდება ჭამა, ანუ მადასთანაც არის კავშირში. ეხლა როგორ მივიღოთ D ვიტამინი? Ну, ყველაზე გავრცელებული გზა არის მზეზე ყოფნა, მაგრამ მზეზე ყოფნას ბევრი უარყოფითი მხარე აქვს, თუმცა 10 წუთი მზეზე ყოფნა როგორც წესი საკმარისია იმისთვის, რომ ადამიანმა D ვიტამინი საკმარისი დოზით მიიღოს. ეხლა საჭმელებს რაც შეეხება, თევზი, კვერცხი, ყველი, ხორცი, ესენი D ვიტამინის კარგი წყაროებია. Ну, ვინც არ ჭამს ხორცეულობას, უფრო რძის პროდუქტები, ანუ ყველი, მაწონიც ცოტათი და რძე და კვერცხი კარგი საშუალებებია ამ შემთხვევაში. და ნუ მზეზე ყოფნა როგორც გითხარით, ასევე ცხიმიანი თევზი, მაგალითად ტუნა და ორაგული და სკუმბრიაც მათ შორის არის კარგი საშუალება. ეს იყო D ვიტამინი. ანუ D ვიტამინის ეს დიდი მნიშვნელობა. მეორე მნიშვნელოვანი არის B კომპლექსი, ანუ B ვიტამინები. და B ვიტამინი ახლა როგორ არის დაკავშირებული წონაში კლებასთან? კვლევების მიხედვით B ვიტამინი 30%-ით უფრო აადვილებს წონაში კლებას. ანუ იმ ჯგუფში, რომელიც კვლევების მიხედვით, ჯგუფში, რომელიც იღებდა B ვიტამინს, 30%-ით მეტ ადამიანში იყო წონაში კლება გამოხატული. და იმ ადამიანს, ვისაც დეფიციტი აქვს, დაახლოებით 20%-ით ზრდის ალბათობას, რომ ექნებათ ჭარბი წონაც. ასე რომ B ვიტამინსაც აქვს მნიშვნელობა. ეხლა B ვიტამინი როგორ მოქმედებს? B ვიტამინი მეტაბოლიზმს აჩქარებს. მეტაბოლიზმის აჩქარება რას ნიშნავს? აი, რომ ამბობენ ხოლმე, ხშირად გაუგებარი ადამიანებისთვის, აი რას ბევრ რაღაცაზე ამბობს, რომ მეტაბოლიზმს აჩქარებს. რას ნიშნავს მეტაბოლიზმს აჩქარებს? ნიშნავს, რომ ის საჭმელი, რომელსაც თქვენ ჭამთ, გარდაიქმნება ენერგიად და არ გარდაიქმნება ცხიმად. ან თუ გარდაიქმნა ენერგია დროულად, მაშინ ჩვეულებრივად დაიწვება ის კალორიები, რასაც იღებს. და თუ არ გარდაიქმნა ენერგია, მაშინ ის აუცილებლად გარდაიქმნება ცხიმად, იმიტომ რომ
გვიძლი მოძებნის გზას, რომ ეს 17 გლუკოზა მოაშორებს სისხლიდან და ამას გააკეთებს იმით, რომ გარდაქმნის ცხიმად და წავა ცხიმში. აი ეს არის, როცა ვამბობთ, რომ მეტაბოლიზმი საჩქარებს, ნიშნავს, რომ მეტად დაწვავს იმ საკვებს, რომელიც ჩვენ ორგანიზმში შედის, რა თქმა უნდა, იქცევა გლუკოზად და ისე უმეტესად. უმეტესი საკვები ბოლოს იქცევა გლუკოზად, ეგა ბოლო გზა თითქმის ყველა საკვების, მათ შორის ბევრი ცილის გზას ეგ არის, რომ ნუ ის ცილები, რომლებიც არ მოხმარდება როგორც საშენ მასალად, მე მოხმარდება როგორც გარდაიქმნა გლუკოზად და ცხიმებიც მათ შორის გლუკონეოგენეზი ქვია ამას. და აუმჯობესებს გლუკოზის სენსიტიურობას ასევე B კომპლექსი. და ეხლა აი B კომპლექსზე როცა საუბრობთ, ხო, უმეტესად საუბრობთ ხოლმე B6-ზე და B12-ზე. იქ არის სხვა B ვიტამინებიც, მაგრამ იმების დეფიციტი, ხა, სხვა B ვიტამინების დეფიციტი ძირითადად არ გვხვდება ადამიანებში, ძალიან იშვიათად რა. მით უმეტეს დღევანდელობაში, როცა ჩვეულებრივად ნორმალურად იკვებება ადამიანი, ძალიან იშვიათად, რომ B ვიტამინის დეფიციტი ქონდეს. ნუ ამბობენ, რომ 20% აქვს პოპულაციის, ისიც უფრო იმ ხალხს, ვინც ნაკლებად ჭამს ხორცს, იმიტომ რომ B12 ვიტამინი არის, რომელიც მხოლოდ ცხოველურ პროდუქტებშია, ანუ ხორცი, რძე, ყველი, ანუ ამ ცხოველურ პროდუქტებშია და თევზეულობა. ეს არის კვერცხი, კვერცხის მათ შორის, ანუ ეს არის B კომპლექსი და B ვიტამინების მიღების წყარო. ნუ B12 უპირატესად ხორცში, როგორც გითხარით, ანუ ამაზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება. ეხლა მაგნიუმი არის შემდეგი მინერალია, ეს მაგნიუმი უკვე, და ძალიან მნიშვნელოვანია ეგეც, იმიტომ რომ მაგნიუმის დეფიციტი ძალიან ხშირია, თითქმის პოპულაციის 50% აქვს მაგნიუმის დეფიციტი. სხვა სხვა პოპულაციაში განსხვავებული, რა თქმა უნდა, მაგრამ მაგნიუმის დეფიციტი ძალიან მნიშვნელოვანი და გავრცელებულია. და აი მაგნიუმის მიღება კვლევების მიხედვით ასოცირებული იყო მუცლის ცხიმების შემცირებასთან 4%. საკმაოდ მნიშვნელოვანია და კუნთოვანი მასის გაზრდასთან 0.9%. აი ეს შედეგები ნამდვილად მნიშვნელოვანია და ყურადსაღებია. მით უმეტეს მუცლის ცხიმები მეტაბოლურად ყველაზე აქტიურია, როგორც ვიცით, და მისი მოშორება ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ რას ნიშნავს მეტაბოლურად აქტიური? ნიშნავს, რომ მონაწილეობს ყველაფერ ცუდში, რაც ადამიანს ემართება ცხიმის გამო, მათ შორის ანთებითი რეაქცია, მათ შორის ჰორმონის გამოიმუშავებს ეს მუცლის ცხიმი, მათ შორის ინსულინ რეზისტენტობას აუარესებს, გულ-სისხლძარღვთა დაავადებებს ხელს უწყობს და ამ შემდეგ. ანუ მუცლის ცხიმები ყველაზე ნაკლებად გვჭირდება და ამიტომ მაგნიუმს აქვს ეს დადებითი თვისება. ეხლა როგორ აკეთებს ამას? ყველაზე მთავარი რაც აქ არის, მეტაბოლიზმს აუმჯობესებს, მაგნიუმი მონაწილეობს ძალიან ბევრ რეაქციაში, ფერმენტების ფუნქციონირებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბევრ რეაქციაში მონაწილეობს და მეტაბოლიზმს აუმჯობესებს მნიშვნელოვნად. თუ დეფიციტია, მეტაბოლიზმი გაუარესებულია და მეტი და მეტი ცხიმი წარმოიქმნება იმის ნაცვლად, რომ დაიწვას. და ასევე პირდაპირ კავშირში არის ჰორმონებთან, აი როცა დეფიციტია, გრელინი ესეთი ჰორმონია, შიმშილის ჰორმონს ეძახიან, რომლის დონეც იზრდება, და როცა ადამიანს საკმარისი რაოდენობით აქვს მაგნიუმი, ცირდება გრელინის დონე და იზრდება ლეპტინის და ქოლეცისტოკინინის დონე, რომელსაც სიმაზღვის ჰორმონებს ეძახიან. ასე რომ მაგნიუმის დეფიციტი იწვევს ქრეივინგს, ანუ ძალიან რომ უნდა რაღაც საჭმელი კონკრეტულად ადამიანს, შიმშილის ძლიერ გრძნობას და წონაში მატებას. ამიტომ აი ეს ზუსტად მაგედან მოდის ხოლმე ესეთი ნაწილობრივი, მეტი ნაწილობრივი სიმართლე, რომ მაგალითად ვიტამინების და მინერალების ნაკლებობა იწვევს წონაში მატებას. კი, ვთქვათ, მაგნიუმის ნაკლებობა იწვევს აი შიმშილების და ქრეივინგის ეპიზოდებს, რომელიც ადამიანს უჭირს და ძნელია, რომ თავი შეიკავო ეგეთ დროს და არ ჭამო. ეხლა რა არის წყარო მაგნიუმის? კარგი წყაროა ბანანი, ან ყველაზე ხელმისაწვდომი და მარტივი წყარო არის ბანანი. ასევე თხილეულობა და აი ჩიას თესლი და ესეთი რაღაცები, მარცვლები მოკლედ რაც არის, ეგენი შეიცავს მაგნიუმს, ყველი, ავოკადო, შავი შოკოლადი და ნუ თხილეულობა.
ეგენი არის კარგი წყარო მაგნიუმის, ანუ თუ არ უნდა ადამიანს რომ დანამატების სახით მიიღოს, საკვების სახით სრულიად შესაძლებელია. და ბოლოს კალციუმი არის კიდე მნიშვნელოვანი, რომელზეც გავამახვილებდი ყურადღებას და აქვს კავშირი წონაში კლებასთან. რამდენიმე მექანიზმით მოქმედებს, ცხიმების წვას უწყობს ხელს, როგორც გითხარით, ანუ ნიშნავს რა, რომ ანუ ენერგიას რაც ორგანიზმში არის, წვავს და ეს ენერგია არ ჩერდება და არ გარდაიქმნება ცხიმებად, არამედ იწვის და არ ინახება ცხიმებად. მოკლედ ეგ ერთი მნიშვნელოვანია. მეორე რასაც აკეთებს, არის ცხიმის აბსორბციას, ანუ ცხიმის შეწოვას ხელს უშლის. კალციუმიან საკვებს თუ ჭამს ადამიანი, ნაკლებ ცხიმს შეიწოვს ორგანიზმი, ეგეც საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტია. და ასევე სიმაძღეს განაპირობებს, როცა ადამიანი ჭამს კალციუმიან საკვებს, მაგალითად რძე, ყველი, ესეთი საკვები, რძის პროდუქტები ძირითადად, რომელიც დიდი რაოდენობით კალციუმს შეიცავს, უფრო ადვილად ნაკრდება ადამიანი და სიმაძღის შეგრძნება. აი ეს არის კალციუმი. კალციუმის დეფიციტი საკმაოდ ხშირია, განსაკუთრებით ასაკში, განსაკუთრებით ქალებში, ვთქვათ მენოპაუზის მერე, იმ ადამიანებში, ვისაც ფარისებრი ჯირკვლის ოპერაცია გაკეთებული და შეიძლება მაგალითად ფარისებრ ახლო ჯირკვალის არ დარქონდეს და ამ შემდეგ. ანუ არის ადამიანების კატეგორიები, რომლებშიც კალციუმის დეფიციტი მნიშვნელოვნად შეიძლება შეგხვდეს. ამიტომ ამას ყურადღება უნდა მივაქციოთ. ანუ როცა ვამბობთ, რომ ვიტამინების ნაკლებობა იწვევს წონაში მატებას, ეს ნაწილობრივ სიმართლეა და ეხება ძირითადად D ვიტამინს, B კომპლექს ვიტამინს, მაგნიუმს, რომელიც ვიტამინი არ არის, მაგრამ მინერალია, და კალციუმს, რომელიც ასევე მინერალია. ეს იყო რისი თქმა წმინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ. თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.